მასე არ იგრძნობა 2008 წლის იარები ისე მწვავედ, როგორც დღეს არის აი აქ და დღემდე ჩვენ ეს ტკივილი მოყვება. და ჩვენი ვალია, ჩვენი თაობის ვალია, რომ ეს ჭრილობა მოიშუშოთ. შიდობიანად გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. და ჩვენი თაობის ვალია, რომ ეს მემკვიდრეობა არ დაუტოვოთ ჩვენს მომავალ თაობას. გონიერება და დიდი ძალის ხმევა გვჭირდება, რომ შევინარჩუნოთ შიდობა. რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა გავიმეოროთ წარსული შეცნობები, მაგრამ ამავე დროს არ უნდა შევეგუოთ არცერთი წუთით ოკუპაციას. და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა გადაულოცოთ ჩვენს მომავალ თაობებს. და მე მჯერა, რომ აი ყველანი ერთად, ვინც აქ ვართ, ვინც აქ არ არის დღეს, ჩვენ ამას აუცილებლად შევძლებთ. ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ჩვენს ხალხს შეუსუბუქოთ ცხოვრება. მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ჩვენ უფრო მეტის გაკეთებას გეგმავთ, რადგან ამის საჭიროება ნამდვილად არის. შიდა ქართლის რეგიონში დასრულდა რუისი აგარაზ ემოსიაურის მონაკვეთის 31 კილომეტრი ავტობანის საბოლოოდ მოწყობა. მიმდინარეობს ზემოოსიაური ჩუმათელეთის 14 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა, რომელიც რიკოთის უღელტეხილის გვირაბამდე მიდის. ამ გზით ჩრდილოეთიდან გვერდსაულეთ ხაშურს, სურამს, ჩუმათელეთს და გამოვალთ რიკოთის გვირაბთან. მოეწყო და რეაბილიტაცია ჩაუტარდა რეგიონის 54 სოფლის წყალმომარაგების სისტემას. ამჟამად მიმდინარეობს 35 პროექტი. სულ ამ საქმეში 30 მილიონი ლარი დაიხარჯება. გორის მიმდებარე დამონტაჟდა ქარის ელექტროსადგური, რაც სიახლეა ჩვენი ქვეყნისთვის. ამ პროექტის ინვესტიციის მოცულობა 35 მილიონი დოლარი გახლავთ. აშენდა აგრეთვე შაქშაქეთის ჰესი, რომლის ინვესტიციის მოცულობა 7.2 მილიონი ლარია. ბოლო 3 წლის განმავლობაში განხორციელდა 17 სოფლის გაზიფიცირება და მიმდინარეობს 50 სოფლის გაზიფიცირების სამუშაოები, რომლებიც 44.518 ოჯახს უზრუნველყოფს ბუნებრივი აირით. შიდა ქართლში გაიხსნა 20 ახალი საწარმო, გაფართოვდა 91 საწარმო, სრული ინვესტიცია 11 მილიონ დოლარამდეა. შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 2313 ფერმერმა მიიღო 150 მილიონ ლარამდე შეღავათიანი ფინანსური რესურსი. ამჟამად გორში მიმდინარეობს 4 10-სართულიანი კორპუსის მშენებლობა 480 დევნილი ოჯახისთვის, რისთვისაც 22 მილიონი ლარია გამოყოფილი. აღსანიშნავია, რომ რეგიონში ხორციელდება ჯამში 500 მილიონი ლარის ღირებულების საინვესტიციო პროექტები. თქვენი მერობის კანდიდატები უკვე აწარმოებენ წინასაარჩევნო კამპანიას და მინდა პირადად წარმოგიდგინოთ ისინი და გითხრათ, რომ მათ აქვთ პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სრული ნდობა და მხარდაჭერა. ისინი რა თქმა უნდა იბრძოლებენ გამარჯვებისთვის. კასპის მერობის კანდიდატი მანუჩარ მერებაშვილი, გორის მერობის კანდიდატი კონსტანტინე თავზარაშვილი, ქარელის მერობის კანდიდატი ზაზა გულიაშვილი, ხაშურის მერობის კანდიდატი გიორგი გურასპაშვილი. 21 ოქტომბერს ყველას გელოდებით არჩევნებზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ერთად მიზეიმებთ გამარჯვებას. გამარჯვებას, რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს გამარჯვება. დიდი მადლობა ამ ხარდაჭერისთვის.